გამარჯობათ მეგობრებო, შევდივართ ჩვენ ლაივში, შევედით ფაქტობრივად. ვიმყოფებით რუსთავი ორის შენობის წინ, ახლა არის ზუსტად 6 საათი არის. მე გადავიღებ ახლა რუსთავი ორის შენობას კარგად. ნელ-ნელა გროვდება ხალხი ჯერჯერობით, ძალიან ცივი ამინდი დაემთხვა, საკმაოდ სუსხიანი ამინდია, ხალხსაც შეამჩნევთ ჩაცმულობაზეც და დგომზეც ისეთი ამინდია. ჩვენ მოვედით რუსთავი ორის შენობასთან გასაპროტესტებლად იმ ღვთისმობისა, რომელიც ამ ტელეარხის ეთერში ბოლო ამ ბოლო ორი დღის განმავლობაში, პროსტორეთ ბოლო დღების განმავლობაში ორჯერ მოვისმინეთ. ეს იყო ერთხელ პროფილის გადაცემაში, სადაც პატა თედიაშვილი მაცხოვრის ფორმაში ჩაცმულია, ესე დამცინავად ეკლის გვირგვინი, რომელიც გააკეთა მართლმართებისგან, შეურაცხყოფდა იესო ქრისტეს და მღეროდა, რეპავდა ათი მცნებას. შემდეგ ნახეთ ჩვენ გიორგი გაბუნიას და კვესიტაძის და გვარამიას ერთობლივი პერფორმანსი, ეგრეთ წოდებული, სადაც ისინი პირდაპირ დაცინოდნენ წყალკურთხევას, ამ წმინდა რიტუალს, ხო? და ეს ამ არხზე გრძელდება და ამას არკვეთს ჩვენი ხელისუფლება. ჩვენ ახლა ბევრ შეიძლება გაუკვირდეს, რატომ მოვედით მაინდამაინც რუსთავი ორთან, იმიტომ რომ ქართული ტელე არხები ქცეული არის გარყვნილების, ბოროტების, ამ ყველაფრის პროპაგანდის წყაროდ. თუმცა იმ თემებზე ჩვენ ცალკეც ბევრზე გავგეპროტესტებია და კიდე გავაპროტესტებთ იმ პროპაგანდას, ნარკოტიკების პროპაგანდას, ჰომოსექსუალის პროპაგანდას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ დღეს ჩვენ აქ მოვედით პირდაპირი ღვთისმობის გასაპროტესტებლად, ხო? აი სასულიერებიც გვერდებიან, ნენელა ხალხიც მოდის. ჩვენ აქ მოვედით პირველ რიგში ღვთისმობის გასაპროტესტებლად, იმიტომ რომ ერთია გარყვნების პროპაგანდა, მეორეა ბავშვების თვის სული მაგალითის მიცემა, ხო იქნება ეს ნარკოტიკის თემა თუ აი ეს ისევე სხვა პერვერსიები სხვადასხვა, მაგრამ მეორეა პირდაპირი ღვთისმობა, პირდაპირ მკრეხელობა, ხო? და ჩვენ ამის გამო მოვედით რუსთავი ორთან. მსგავსი ქმედება მე არ მახსენდება სხვა ტელევიზიების მხრიდან. აი ესე პირდაპირ ყოფილიყოს შეურაცხყოფა ღვთის, ხო? ჩვენ მანამდე გვახსოვს ასევე როგორ შეურაცხეს მათ გადაცემაში დირბის ღვთისმშობელი, ხო? გვახსოვს ეს გადაცემა, სადაც ესე იგი თვითკვლელა წარმოაჩინეს ღვთისმშობელი, მიდგომილი ღვთისმშობელი, ანუ აი ფეხძმიან ღვთისმშობელი, როგორ შეურაცხეს ქრისტე გაბუნეს ასევე გადაცემაში. ეს გრძელდება და ამ ერთი კვირის წინ იყო ახალი ნაკადი, ამ ბოლო დღეების განმავლობაში ახალი, ასე თქვათ, თავიდან დაქოქეს აი ეს ღვთისმობელემა, ეს ბანკანა, და ამის გასაპროტესტებლად მოვედით. ამას ქართველი ხალხი არ შეგუება და ყოველთვის იქნება პროტესტი, რომელიც ლოგიკურად ალბათ ნელ-ნელა გადაიზრდება უფრო და უფრო მასურებულში და უფრო და უფრო მტკიცეში და უფრო და უფრო მეტი შედეგი დაიდება და ეს ამას ვერ გააჩერებს ვერავინ, ეს ბუნებრივად მოხდება და დღეს ჩვენ თუ პროტესტის ფორმით ვართ მოსული, ხვალ შეიძლება ისეთი სურათი დადგეს, რომ ხალხი პირდაპირ შევცივდეს ტელევიზიაში და აღკვეთოს აი ეს ბოროტება, რაც არის პირდაპირ შეურაცხყოფა და დამცირება ჩვენი ერის. აი ხა ბატონი გურამი აკეთებს განცხადებას. მინდან მოსწონდებია პროვოკაციებიც, თუ ეს ხალხი იგინება პირდაპირ ეთერში იგინება და ახასიზამენ, ჩვენ ქრისტიანულად მოვითმინოთ შეგინება, ეს მათ უფრო ამ ხელს არავინ არ აყვესავს შეგინებას. ასევე კიდე თხოვნაა, რომ რუსთავ ორს ინტერვიუ არ მიცეთ, იმიტომ რომ საპატრიარქოს თხოვნაც იყო, რომ არ მიცეთ, და ჩვენი თხოვნაცაა, რომ რუსთავ ორს ინტერვიუ არ მიცეთ. არ იმსახურებენ. მოძრავ. კითხო არ გადავინაცლო თქვენი. ზოგს მიაჩნია, რომ თითქოს ჩვენ ივანიშვილი გამოგვაგზავნა და სინამდვილეში ივანიშვილი და ესენი ერთი თავით იმართებიან და ერთად არიან კვაბიტირებული. რაცა უნდა, როგორც პილატე და ჰეროდე, შეიძლება ერთმანეთ ჭამე, მაგრამ ორივე ჩვენი მტერია და ორივე ღმერთის მტერია. ცოტა გვარამია, არის მტერი და არის დამნაშავე. დამნაშავე, პიროვნება არის დამნაშავე. რუსებს ეგვილა ქვემოთ ცოტა ქვემოთ ჩავიწიოთ, ახლა ცოტა ქვემოთ ჩავიწიოთ. ჩვენ აი გადავინაცვლებთ ახლა ნელ-ნელა, აი ხედავთ ხალხიც მოდის. ჩვენ გადავინაცვლებთ რუსთავი ორის შესასვლელთან. ნელ-ნელა ნელ-ნელა მოიმატებს ალბათ რიცხვი მომსვლელების, თუმცა შეგახსენებთ, რომ ეს აქცია დაგვიგმეთ ახალგაზრდებმა, შემდეგ შემოგვიერთა უფროსი თაობა და ნელ-ნელა მეტი და მეტი ადამიანი ალბათ მოვა და აი ჩვენ ნელ-ნელა მივდივართ აი აქ რუსთავი ორის შენობის წინ. აი ჩვენ ხედავთ ტელეკამერებით გვიღებენ სხვადასხვა ტელეარხები.
თუ სხვა. ეს პირველი არქის ფოტოგრაფია და ხომ ერთად არიან. აქეთ ეს ნობილ რუსთავიორის აგრესიული ჟურნალისტები, რომელთაც ჩვენ არ ვაპირებთ დაპირისპირებას, ასევე არ ვაპირებთ მათთვის ინტერვიუს მიცემას ასაკები მიზეზების გამო. აი ხედავთ თქვენ პოლიციის მობილიზებას. რომლებიც გებიან რუსთავიორის ჭიშკართან. ჩვენ გარვაცხადეთ პოლიციასთან მქონდა საუბარი აქციის დაწყების წინ, რომ ჩვენ არ ვაპირებთ კანონის დარღვევას. თუმცა კი ეკუთვნის რუსთავიორს, დახურვაც ეკუთვნის, აჭედვაც ეკუთვნის კარის, მაგრამ ნუ ამ ეტაპზე ჩვენ პროტესტის ამ ფორმას, მშვიდობიან ფორმას ვარჩევთ. თუმცა გევარდთ ფიცეთ და არც იმაზე ვამბობთ უარს, რომ ვაღიაროთ, რომ ეს ამარხს ეკუთვნის. თუმცა დღეს ჩვენი პროტესტი შეიძლება ითქვას ამდეს ვერ წდება. ნენელა ემატება ხალხი. იქნება გამოსვლებიც. აი პოლიციამ დაიკავა პერიმეტრი შენობის ასულთან. ჩვენ სამღვდელოებაც აქ არის, რა თქმა უნდა. მოძღვრები ზევით არიან, ნენელა ჩამოვლენ. ო, ეხლა არის უკვე 7 წუთია, ზეთა ემთხვა და ნელ-ნელა ხალხი სამსახურებიდან გამოდის და იმედია აი ვისაც ახლოს მუშაობს, იცით ხო, ეს არის სანდროეულის ქუჩაზე რუსთავიორის შენობა. ნებისმიერ თქვენთაგანს გელოდებით, ცოტა გავაპროტესტოთ ღვთის გმობა. ჩემი ვიდეოს დასაწყისში განვაცხადე, რომ ჩვენ არ გვიკურს ტელეეთერებიდან სიბილწის გარყვნილების, ნარკომანიის, მიგრაციის მიმართ შემგუებლობის, ხო, მასე ანუ ბევრი მტრული რამე ისმის ტელეეთერებიდან, თუმცა ამის წინააღმდეგ პროტესტ ჩვენ სხვა დროსაც მართავ და კიდევაც გავმართავ, თუმცა დღეს კონკრეტულად რუსთავიორთან ვართ მოსულები კრეხელობის გამო, რასაც ქვია დაცინვა, მაცხოვრის შეურაცხყოფა, ეკლესიის რიტუალების შეურაცხყოფა, წყლის კურთხევის მანამდე იყო ღვთისმშობლის შეურაცხყოფა, დირბის ღვთისმშობლის, ასევე იყო, ეს არის პირდაპირ ღვთის გმობელობის სოდვა, ხო, ეს გაუგონარი რამ არის და ჩვენი უფლებაა ნამდვილად ამას წინაღუდგეთ და ჩვენი მოვალეობაც არის. რაი ჩვენ აი ჩვენ ვიცით ხო როგორი ყალბი არის ეს ლიბერალური თითქოს და სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება, ხო? აი იგივე თუნდაც რუსთავიორი, ხო, როდის გაბედავს რომ დაცინოს მუსულმანურ თემს, დაცინოს მუჰამედს, თუნდაც სხვადასხვა მიმდინარეობებს, ხო, ისინი ამას არ გააკეთებენ, რატო? იმით რომ მათი პირველი მტერი არის მომხმარებლობა. ჩვენ არავის არ მოუწოდებთ რომელიმე ადამიანის რელიგიურ გზნობებს შეურაცხყოფისკენ, ხო? ჩვენ არ ავართ ამის მომწოდებლები, მაგრამ ისინი ამას არც აკეთებენ, ხო? ჩვენ გვახსოვს ერთ ეთერში პირდაპირ განაცხადა ერთმა ლიბერალმა აქტივისტმა, რომ საპატრიარქოს კედელზე დაჯღაპნა ეს ყოფილა გამოხატვის თავისუფლება, თუმცა მაგრამ როდესაც შეუტრიალეს და კითხეთ რომ დაუშვათ და დაჯღაპნით რამეს ებრაელების სალოცავზე, ამაზე რა აზრის იქნებით და ამაზე დაიხია ის დაიხიეს უკვე. აი პოლიციის პოლიცია მოდის. ყველაფერშება რომ რუსთავიორის მასკურ არ გაჩერდეს. ბატონი ბიზინა ივანიშვილი ყველაფერშება. ალბათ სამხედროებს გამოიყვანს. ასე კრემლი არიცავდა. აი ჩვენ ხედავთ პოლიცია იმატებს. ჩვენ ახლა ვცხოვრობთ ფაქტობრივად ხო ლიბერალიზმის, ლიბერალური ფაშიზმის ეპოქაში. ჩვენ ნახეთ ახლა, როდესაც სოფლიო ვარცხლავს, აი როგორ შეიძლება ითქვას, რომ რაგბის ლიონელ მესის, აი რაგბიში, როგორც ფეხბურთში ლიონელ მესი ასეთები არის, რაგბიში ისრაელ ფოლაო და ის მას ის განკვეთეს ნაკრებიდან, გააგდეს კლუბიდან იმის გამო, რომ მან გაბედა და თქვა, რომ ჰომოსექსუალები მონანიროების შემთხვევაში მოხდებიან ჯოჯოხეთში და დაპოსტა პირდაპირ პავლე მოციქულის სიტყვები და ამის პარალელურად ჩვენ ვხედავთ, რომ ლიბერალური ტირანია გვეუბნება, რომ ჩვენი სარწმუნოების შეურაცხყოფა, დამცირება და აბუჩატაკდება ეს ყოფილა გამოხატვის თავისუფლება. აი მამა დავით რუხაძე შემოვერთა ჩვენ აქციას და აი დაგვეთ ეს ფონზე რო გამერთა დალოცოს ეს ხალხი ვინც აქ მოვიდა და ეხლა ღირსების საკითხია უბრალოდ ეხლა იმიტომ რომ ეკლესიის სიწმინდეს ეხება და ამის პაროდირება ხდება არც ერთ ფარნო მოვითმინოთ ამის შესახებ რა და უნდა ყველა ნებისმიერი ქართველი გამოვიდეს დადგეს აქა რომ დავიცვა ჩვენი ღირსება დედა ეკლესიის ღირსება ყოველთვის არავინ არ
წყარად, შვიდად კულტურულად. მაგრამ უნდა ვიდგეთ აქ, იმიტომ რომ ყოველთვის ქართველი კაცი ყოველთვის იყო მიმტევებელი, მაგრამ ის არასდროს მოითმენდა ეკლესიის შეურაცხყოფას, ეკლესიის სიწმინდეების იავარყოფას და ამის პაროდირებას. ეს არის სირცხული, ეს არის დიდი ღალატი ერისა, რასაც ესენი აკეთებენ და ამიტომ უნდა ჩვენ გამოვიდეთ ამის წინააღმდეგ, დაუდგეთ ყველანი. მე ესე ვფიქრობ, სასულიერო პირის და რიგითი ადამიანის ერთმა დალოცო საქაურო, ვინც აქ მოვიდა და ამათ კიდე გონება გაუნათოს, მართლა სინანული მისცეს ამ საცოდავებს უყოლოს. აგლოცეთ მამა. გაიხარე, გაიხარეც მამა. მამა ვასილი იასახაშვილი ხوار გვეთქვით ორ სიტყვას მამა. დირექტორი და დამნაშავე. ჩვენ თხოვთ რომ შეწყვიტონ რუსთავი ორმა ღვთისგმობა, ღვთისშეურაცხყოფა. დაუპირდნენ ცოტა თავიანთ ისრულონ თავიანთის სულების გადარჩენას. ჩვენ პროტესტს გამოვთქვათ ამ ღვთისმობის წინააღმდეგ. გამოდით, დიდი მადლობა. აი გამოაჩინეს აი ბატონ ივანიშვილი არის ღვთისმობილთა ხელშემწყობი და მთავარი ლობისტი. ჩვენ გეგმავთ აქციებს, რა თქმა უნდა, ასევე ბიზინა ივანიშვილის წინააღმდეგ, თუმცა ის არის გარანტი საქართველოს. აი ეს არის ის დემოკრატია, რომლითაც ცდილობს ბატონი ბიზინა ივანიშვილი რომ ევროპა გააოცოს ღვთისმობილთა წახალისებით, ღვთისმობილთა მხარდაჭერით და ლობირებით. დაიხუროს რუსთავი ორი ღვთისმობილი. ეს არის გიორგი გაბუნია, იცით ჩვენ, ვინც არის ეს ადამიანი. ამ ადამიანმა ირონულად არის ის ძალიან საწყალი და ძალიან ცოდო, რადგან თვითონაც ვერ ხვდება რა უბედურებას დაიტეხავს თავზე შეუნანობლის შემთხვევაში, ის ამ ცხოვრებაშიც და მარადიულ ცხოვრებაშიც, ხო, რასაც ქვია უკვე ეს მარადიული ტანჯვა. ღმერთმა გონზე მოიყვანოს. ხალხმა უნდა მაშინ რა ეს მთავრობა უნდა დაამთავროს, ეგეთი მთავრობა, რომელიც ეწევა ღვთისმობას, ჩვენ გვაჩვევენ წახუმრებას, უკვე წლებია გვაჩვევენ წახუმრებას მერთან, ქრისტესთან, ღვთისმშობელთან. ეს არის მიუღებელი, ეს არის დაუშვებელი, ეს არის დაცინვა. ამას არ დაუშვებს. ახლა ჩვენ მუსულმანო ქვეყანაში ამ ვერ გაბედავია ქრისტიანულში, რომ მუჰამედი შეურაცხყოფა, მაგრამ რომ მუსულმანები სხვადასხვა მოთხოვენ, სარგებლობენ ქრისტიანობით და ამას ჩადიან. ყველაფერს თავის საზღვარი აქვს. ამიტომ ეს უნდა აღიკვეთოს. ეს უნდა აღკვეთოს ხალხმა, თქვა მას თავრობა არაკეთებს. რუსთავი ორის დახურვაც ერთია, მაგრამ თავრობა უნდა გადააყენოს, ან თავრობა უნდა დაამხოს, რომ შემდგომ ეს ყველაფერი გაჩერდეს. როგორც ხალხი ვიყო ეკლესიის შულაწყობის პატიება არ შეიძლება. შენ შეიძლება გვარამია სახლთანაც მივიდეთ, გაბონა სახლთანაც მივიდეთ, დისკომფორტები შეუქმნათ ყველანაირად, აქ შილათ მოვიდეთ, დავწეო პლაკატები გავაკეთე გადახაზული, ყველაფერი შეიძლება გავაკეთოთ, მაგრამ თუ მთავრობას არ გადავაგდებ, რომელიც ამ ყველაფერს გარანტიაა და პირად ბატონი ბიზინა ივანიშვილი სააკაშვილის ხვათაშორის წინააღმდეგ გამოვიდა და დაგმო გვარამიას გამოსვლა ნაცრებად ეგოთ ესე გეუნი დაგმო და სიცხვილა ვარო თქვა ქრისტიანი ვარო და ამას ასწოდ ივანიშვილი და არა სააკაშვილი. ყოველთვის სააკაშვილის ვარესი ფორმა ივანიშვილი და ეს არის ამათი. ერთნი არიან სინამდვილეში ყველაფრის, აი ამ ღვთისმობის უზნეობაში, ან ერთნი არიან, ერთი ბატონი ყავთ, აი ერთნი არიან და ამიტომ ეს ყველაფერი ისრაელი მიდის მთავრობისკენ. მთავრობა პასუხისგებელი, მარეგულირებელი რო ყავთ იქ, იქაც მივალ ჩვენ ბატონი ბექაური პირადად პატივსე მიმკაც, მაგრამ ის კაცი ვალდებულია დაგმოს, იბძოლოს, რაღაცა გააკეთოს. თუ არ ჩვენ მასაც მოთხოვ ყველას აქვს პოტენციალი. გამოცდება გამოიწვია ორმა კატერმა. ცოტას ანუ იქამდე უკვე იყო პასუხი დაცემული, ჩაიფარცხა. ერთი როცა გამოვიდა მომღერალი თავზე გვირგვინი და რეპავ დაცნებას, ასისტება არ დაუმახინჯებია, მაგრამ გვირგვინის დადგმა რაღაც მართუხლართებით, ასე უკან მეძავი ქალეოთ რაღაც ქალი უდგას, თვითონ ეს კაცი რაღაცა უძროთ იღიმის. თვითონ რეპი მიუღებელი აღწების ფაქტია, ამასო რეპავს. თვითონ მაგ კაცი ამას ვერ ხვდება. ამას ვერ ხვდება.
და მინდა მოუწოდო რომ ღმერთმა გამოარკვიოს ამ შინანული მისეს და ეს ყველაფერი აღარ გააგრძელოს, მაგრამ ეს ხდება ტელევიზიით. ამავე დროს იმავე ტელევიზიაში ჩემთვის კიდევ უფრო არესი იყო, იმიტომ რომ ბატონმა გაბუნიამ თასი დაიჭირა ხელში, ასევე რა ქვია იმ ფუნჯი საეკლესიო ის ფუნჯი ყოდა ნაყიდი და ამიტომ ასხურებდა წყალს. ეხლა რა ხდება? ეს არის საიდუმლოების შეურაცხყოფა. ოდესაც წყალს ასხურებ, ოდესაც წყალს აფქვევ, აი შენ შეურაცხყოფ რიტუალს უკვე. იტყვი შეწყო, პარიღა მერტი დაცინი ხო რაღაცა ისინი კისკისებდნენ გვარამია და კვესტაძე იმაში და შეიძლება ცოტა ცხოვრობდა კიდე კვესტაძე ზაუც ქალია მაინც, მაგრამ სულ საქმეში იყო. აი ეს არის ფიზგმობა. მეთა აი ვარ ლიდერი ბზაროსთან. ჩვენ ვითხოვთ ხალხო რომ ეს მაუწყებლობა შეჩერდეს. ჩვენ ამისთვის აგერს ამდროლობაც არის. აქედან დაიწყეთ ბზოლას, მაგრამ ეს ტელევიზია არ შეჩერდება. თუ არ შეჩერდა ივანიშვილის ანტისახელმწიფოებრივი მთავრობა. თუ ეს მთავრობა არ დაემხო, რუსთაველი სულ ფეხზე იდგება, იმიტომ რომ მათ ყავთ ერთი, რა ვიცი, მასონური თუ სატანისტური თუ ეკლესიის მსახურების მონები, რა ვიცი, ყავთ აი ესენი მათ. აი გაჭირდა. დიმ, გავაკეთე მოწოდება. არამია არის ის რაც თვამა ტელევიზი თვითონ არის ისა თვითონ არის არ გაიგე ის თვითონ არის და გავიმეორო ისას თვითონ არის რაც თვა თუმცა ჩვენ ხა ბიზინა ივანიშვილის გინების გასაპროტესტებლად არ მოსულოთ იმიტომ რომ ისინი ერთმანეთს ხშირად აგინებენ და ეს მათი თამაშია რამოდენიმე სიტყვას ვიტყვით 15 წუთში კიდე მოვიდეს ხალხი რავი რა გითხათ მაინც მაშინ დაიწყეთო მეუნებიან და არა მე მინდა კიდე სამდლობა მოსახენ დაუწოთ სამდლობებას მე პოლიცია მოდის ჯერჯერობით ჯერჯერობით ხოლმე მე მგონი ყველას გვიჭერენ მეგობრებო და ისე მაშინ გამოიგვიძოს ხალხმა მე ვხედავ ჩვენ პოლიციელებს რომლებიც წავენ კანონებს სამწუხაროდ ღვთისმობას გამოხატვის დაუცხლებად რაცხავენ და მის პროტესტს როგორც კანონდარღვევას ისე ასახებენ. ვარ გეტყვით ორ სიტყვას. გაიხარეთ უფლისწყალობა არ მოკლებოდეთ შემომართმაედებლებო. აი ხლა მე მოვიდი ოცადე იყო დაგეგმილი 1-10 წუთით შემაგვიანდა აქცია რუსთავიორის საფხურებიდან მოდის ყველა საგვიანდება. რუსთავიორის შენობასთან პროტესტდება რა ეხლა ვეგეტყვით დაახლოებით რამოდენიმე თვის წინ პირველ რიგში გაბუნიამ მიაყენა შეურაცხყოფა ფალს შემდეგ მიაყენა შეურაცხყოფა ღვთისმშობელს შემდეგ მიაყენა შეურაცხყოფა 10 მცნება გააშარჟეს ასე ვთქვა და ეხლა ბოლოს იყო წყლის კურთხევა გააშარჟეს და ბოლო-ბოლო ეს სახელმწიფო თუ არ აღძალავს ამას კანონით მაშინ ჩვენ მართლმადიდებლები რაღაცას მოქმედებთ პირველ რიგში დღეს ალბათ ხელმოწერები შევა და რაღაც განცხადება დაიწერება რომ ნამეტანი ბოლო-ბოლო ზედმეტებში ნუ გადადიან თორემ მოთმინებასაც აქვს ბატონო გოჩაი მე თქვენთან მინდა კითხვით შემოვიდე ახლა აქ მეორე არის შემოვარდნილი კომენტარებში ნაციონალური მოძრაობის მომხრეები და სამწუხაროდ ამ ხალხმა აღიქვა ისე რომ თითქოს ჩვენ ვაპროტესტებთ ბიძინა ივანიშვილსა და რუსთავიორსოს დაპირისპირება და თითქოს ბიძინა ივანიშვილს ხარდასაჭერად მოვედით აი მე აქვე ვაჩვენებ პლაკატს სად არის ბიძინა ივანიშვილის გადახაზულ ფოტოს ჩვენ ბიძინა ივანიშვილს თხოვთ პასუხს იმაზე და ამთავრობას რომ მათ გააკეთეს ისეთი ევროპის გამაუცებელი დემოკრატია რომლითაც ღვთისმობა ღვთისმობა არის დაკანონებული და პროტესტი არის აი ესე პოლიციების კორდონების მიღმა და როგორც ძალადობა აი იქნებ გაამახლოთ ამას პირადად მე ჩემი მხრიდან როგორც რიგითი მართლმადიდებლების მხრიდან ვაპროტესტებს მართლმადიდებლების სიწმინდეების შეურაცხყოფას და ნამდვილად ქართული ოცნება სხვა დანაპირებით მოვიდა და პირველ რიგში დააკანონა LGBT გარყვნილება და მართლმადიდებლებს ყველანაირად ეზღუდება სიტყვის თავისუფლება და რატომღაც ეს მამათმავლები ასე ვთქვათ ამას პირდაპირ ვამბობ მამათმავლები და LGBT გარყვნილების ხარდამჭერები რატომღაც სიტყვის თავისუფლებას აღიქვამენ სხვისი სარწმუნოების შეურაცხყოფას და ეს ბოლო-ბოლო კანონმა უნდა დააკანონოს ზუსტად მიმართავ ეხლა პირადად ბიზინა ივანიშვილს რა
2012 წელში ხალხს მხარი არ დაუჭერია არც დეპუტატებისთვის და არც პარლამენტარებისთვის, არც ერთისთვის და არც მინისტრებისთვის. პირად დაუჭირა მას მხარი და მან უნდა აგოს პასუხი ქართველი ერის წინაშე რა. აი როგორც რიგითი 2012 წელს მისი ამომრჩეველი, პირადად შევახსენებ ამას მას და რა ვიცი, იმედია ცოტა აზემოვა და თუ არ მოვააზე, მაშინ 2012 წელი გამეორდება 2019 წელში. მე პირადად არ მეგონა რომ 2019 წელს დამჭირდებოდა აი ესეთ აქციებზე გამოსვლა, რომ მართლმადიდებლებს დაეცვათ თავისი სიწმინდეები და სიტყვის თავისუფლება არ ყოფილიყო სხვისი შეურაცხყოფის უფლება რა. აი ამის თქმა მინდოდა მე უფალი ქფარავდა შეუმართლმადიდებლებმა. აი აქ მე თვითონ ადამიანს რომელიც აპროტესტებს და თვლის რომ ჩვენ ვართ პარტიული მიზნებით მოსულები დავალებული აი ამ ადამიანის მიერ, ივანიშვილის მიერ, მათ მე ვეტყვი ყველას რომ ჩვენ შაბათს 2 საათზე ვიკრიბებით კანცელარიასთან და იქიდან მივდივართ ბიზინა ივანიშვილის სასახლისკენ, მათ იმაზე მოვთხოვთ პასუხს რომ ისინი ლობირებენ ჰომოსექსუალიზმის პროპაგანდას, ლობირებენ ნარკომანიას, ლობირებენ მიგრაციის მასიურ მიგრაციას და ასე შემდეგ, ხო? ჩვენ ამის გასაპროტესტებლად მივდივართ ივანიშვილთან და ჩვენ შეურაცხყოფელ ბახტაძესთან, რომელმაც ეკლესია და მრევლი მოიხსენია მარგინალ ექსტრემისტებად, რადგან გეი პარადეს ვეწინააღმდეგებით, აი აქ ვინც აპროტესტებდა თვლით, რომ ჩვენ თითქოს ვართ პარტიი ოცნების დავალებით მოსულები ბიზნეს ივანიშვილს, შემოგვიერთით მათ წინააღმდეგ ბრძოლაში და მერე ექნება თქვენ სიტყვას ფასი და ასე თითების გაშვერა არ გამოვა. ჩვენ ვაპროტესტებთ კონკრეტულად ღვთის გმობას, რომელიც რუსთავიორის ეთერში იყო გასული. ამის მხარდაჭერა, ამისთვის საქართველოს მარშის ხალხი, მაშინ პროვოკაცია მოხდება. ამის მხარდაჭერა იქნება თქვენი სირცხვილი და არ გააკეთეთ. არ გამოვიდეს აკეთარდა. ყველაფერია მოშალოდნელი. იმიტომ რომ თქვენ ხედავთ, რომ პიტაფერ ეთერში მილიონი მაყურებლის თვალწინ დეტასტიკინებიან და თვითსიტყვაობენ და რას იზამენ ქუჩაში, რა დუხს მათ სულში, როცა ღმერთს შევრაცხყოფენ, ეხლა რა დღეში არიან და რა ვნებები აქვს, შეიძლება გამოგვიყვარდნენ და იქიდან გვეშველო კიდევ როცა გვაფრთხონ, ჩვენ ხმა არა მოვიღოთ აქ, მოვიწვევ ქრისტიანულად, მაგრამ ჩვენმა აქტივა უნდა შედეგი გამოიღოს და სარხიურად დაიხუროს. ბატონო, ხო არ გეთქვით მიკროფონში? იგი არა, როგორც არ ვიცოდი, მე არ ვიცოდი. ბატონო დავით. დიდი. ვერ შეგახსნებ რა გუში? აი გუში ჩვენ დავაანონს ეს ბატონ დავითთან ერთად გუშინ წინა საქცია ახალგაზრდემა შემოგვიერთენ უფროსთაობას და აი ბატონ დავითი წაიკითხავს ჩვენს მიმართვას, წაიკითხავს ჩვენს მოთხოვნებს. მე უბრალოდ დავეკითხავ. ეს დაწერდა ბერი პაისის დაწერი. დავით დამიჭირე ეს. გამოსვლის საშუალებას აძლევენ. ეკლესია კი დუმს არ განკვეთს ამ უღმერთოებს, არადა საჭიროა. და განკვეთა ენანი ბათ, თუ დაველოდებით ვინმე სხვას, როგორ ამოიყვანს გველთხრელიდან, ჩვენ კი მშვიდად ვიქნებით. უზრუნველად. სუდია როცა ისინიც კი ვისაც რაღაც შინაგანი შერჩენია, გაცილდნენ და ამბობენ, ნუ თუ მე შევძლებ, რაიმე შევცვალო. ჩვენ ხნედ უნდა აღვიაროთ ჩვენი სარწმუნოება. რადგან თუ კი გავჩუნდებით, მაშინ პასუხისმგებლობა დაგვეკისრება. ამ რთულ დროში ვისაც რა შეუძლია, ის უნდა გააკეთოს, ხოლო შეუძლებელი ღვთისნებას მივანდოთ. თუ ასე მოიქცევით, ჩვენი სინდისი დამშვიდდება. ხოლო თუ წინააღმდეგობა შევწყვეთ, საფლავები და ჩვენი წინაპრები აღდგებიან, რომლებაც სამშობლოსათვის ბევრი იტანჯეს, ჩვენ კი რას ვაკეთებთ? თუ ქრისტიანები აღმსარებლები არ გახდებიან და ბოროტებას წინ არ აღუდგებიან, დამანგრევლები მეტად გათავხედდებიან. სამწუხარო დღევანდელმა ქრისტიანებმა ბრძოლის უნარი დაკარგეს. თუ კი ეკლესია დუმს და ერიდება სახელმწიფოსთან კონფლიქტს, თუ კი მიტროპოლიტები დუმან, მონაზვნები
არაფერს ამბობენ, მაშინ ვინ გაილაპარაკოს? უღიმღამო სასულიერო დასი ძილში ამყოფებს ბრელს, როგორიც არის ისე ცდოვებს. ჩვენ კი გვეუნებიან, არ თქვა რომ მომიიქნება, ან მეორედ მოსვლა მოგვიახლოვდა. სიკვდილის ხსოვნა გქონდესო. სხვები ცუდად რომ გაუგიათ სიყვარულის არსი, გვარიგებენ, ერეტიკოსებს თუ განიკითხავთ, თუ ამბობთ რომ ხიფში არიანო. თუ კი მხილებას განვერიდები, რათა გარეგნული კაცი მშვიდად იყოს, მაშინ სიწმინდისადმი გულგრილი ვიქნები. სულ სხვა სულიერი სიმდაბლე და სხვა გულგრილობის შედეგად გამოვლენილი სირბილე. ზოგი ამბობს, რადგან ქრისტიანი ვარ, ამიტომ შვიდი უნდა ვიყო და მხიარულიო. განა ესაა ქრისტიანობა? ეს გულგრილობა და ერული სიხარულია. ვისაც ეს აქვს, მაშინ სულიერი კაცი გარეგნულია, არ გაჩენილა. სულიერი კაცი ერთი მთლიანი ტკივილია. მას ტკივა იმის გამო, რაც გარშემო ხდება. მას ტკივა ადამიანთა გამო, რომლებიც იღუპებიან. ამიტომაც ამ ტკივილის საზღაურად ღვთაებრივი ნუგეში მიეცემა. ეს არის წმინდა ღირსი პაისი მთაწმინდელის სიტყვები, რომელიც საბერძნეთში მოღვაწეობდა, ცნობილია. და აი ეს პროცესები, რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში ხდება, სამწუხაროდ საბერძნეთში უკვე განხორციელდა და დღეს ხედავ ჩვენ როგორ რა დღესია ბერძენი ერი, ხო? და იგივე ხდება დღეს ჩვენთანაც. უნდა გავითვალისწინოთ წმინდა მამის ეს შეგონება, ალბათ თითოეულმა ჩვენგანაც. ეხა ეს წერილი წავიკითხეთ ჩვენ. რომელიც ჩვენმა ეკლესიამ საკმაოდ დამოკვეთილად დაგმო რუსთავიორი, განსაკუთრებით ყველა ამიტომ არის აქტიურობა სასულიერო პირები. განსაკუთრებით დაგმო რუსთავიორი დასაკითხზე, როცა მათ ღვთისმშობელი ალახეს თვითონ ქრისტიანი და კიდე რაღაცა ფაქტები მოხდა და მოუწოდა სასულიერო პირებს, მოუწოდა რომ არავინ არ მისცეს ინტერვიუ რუსთავიორს. კიდევ კუთხევა მისცა, როგორც ღვთის მოწმეს. აწეი ტელევიზია არ ვარგა, იმედი ყველა ტელეფირველი უბილწესი არ ხებია, მაგრამ პიტაფი, სადაც ღმერთს გმოყვეთ, გეჯობით მარტო რუსთავორზია, სადაც პიტაფი შეეხებიან, კი შეეხებიან ეკლესიას, პატრიარქს, იგივე ღვთის გმობა, მაგრამ უშუალოდ შეახებენ, ახსენებენ სახელებს, ეს არის მხოლოდ აქ. ასევე საპატრიარქო მოუწოდა, რომ იმ ადამიანებს, მისთვისაც ის რუსეთის არის მიდებული ეკლესია, ქრისტიანობა, მათაც სასურველია თავი შეიკავონო რუსთავიორთან ინტერვიუებზე. მე კიდე მინა მოუწოდო, მეხლა ვერ მოუწოდებ სამღვდელოებას, ვინც ამას თუ არ გვეს, მაგრამ ერისხას მოუწოდო, რომ ინტერვიუ არ მიცენ რუსთავიორს ჩვენი პატრიარქის კუთხევით. დაგიხარ მეგობრებო, პოლიცია ყველა არ არის მოსული, ჩვენი მოთხოვნა არის ყველაზე რადიკალური. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ ეს არქივი უნდა დაიხუროს. ჩვენ შეიძლება ეს აქცია დღეს ვერ გავახორციელოთ, მაგრამ დაგეგმოთ კიდე არაერთი აქცია. შეიძლება აქციები გავაკეთოთ უშუალოდ მათ სახლებთანაც, კი სადაც გვარამია ცხოვრობს, გაბონია ცხოვრობს ასევე, მაგრამ თავარი დასამხოთ, აქ არის ჩემი სუფრება. ჩემი სუფრება ჩვენ ყველა არ მოვიტანებთ. თავარი დასახლები არის ეს ხელისუფლება, იმიტომ რომ ბატონ ივანიშვილი დღეს, მიუხედავად იმისა, რომ მას აკინებენ, სურსი აფუთხებენ, მაინც ვალდებულია და მათი თანასიარია. როგორც პილატე და ჰეროდე, ისინი ორივე ჩემხარეს არიან. ივანიშვილის ხელისუფლება არის მათი გარანტი. აი შეიძლება ითქვას, რომ მათი ხელისუფლება, მათ ერთი ბატონი ყავთ, ერთი ბატონი ყავთ ლევანდელი დასავლური მასონური ძალების სახით. ისეთი სამაჯვრიოა კიდევ, რომ ეს ნაციონალების ტელევიზია და მათი პრეზიდენტი სააკაშვილი გამოდის და პირადად პირადად დაგმო გვარამიას გამოსთა, მე ქრისტიანი ვარო, ფარისეულობა თუ არის სხვა ღმერთმა გაჟის, მაგრამ ის გაემიდა და ივანიშვილი თვითონ ამათი მტერი ხმას დაიღებს და დადუღებულია სასახლეში თავში და ზდის და უღის სახელმწიფოს ფარველობს და ზდის და მისი პრემიერის გამოსვლა და ნახეთ თქვენ როგორ სურში ჩააფუტყა, სხვათაშორის კვირიკაშვილსაც ჰქონდა იმიჯი ხატებით, იგივე თქვა კვირიკაშვილმა, მაშინ იგივე თქვა მან, რომ
მარგინალები უწოდა ქართველებს. მე მინდა მოყვე ფაქტი, რატო ვარჩია შეკრებლა ყველაფერს იცის. ეს ბოლო ორ ფაქტს ეხება. ერთი ფაქტია, როდესაც გამოვიდა ადამიანი დაიდგა თავზე ეკლის გვირგვინი, შეიძლება გვირგვინი დაცინა, იმიტომ რომ რაღაცა პროვოკებისგან გაიკეთა ეს გვირგვინი. ეს კაცი, რომელიც გამოირჩევა კაბით მოვიდა და შარმადი კაბა აიწია და ესე ჩახტილი იყო და რაღაც ნანუკას და ამ რაღაცი შოუებში დადის, აი ამ კაცმა რაღაცა ყველას რომ მიმიქებით, შეიძლება რეპით წაიკითხა, აი ამ რეპით სატარებო. მეგობრებო, ცოტ გააზიაროთ ჩვენი ვიდეო, იქნება გამოსვლელები სხვების და მე ხა მაკაც არ ესმის, მაკაც შეიძლება არ ესმის, მე მოუწოდებ რომ გამოერქვეს და ეგეც რაღაც მეორად აღარ გააკეთებს, მაგრამ აბალაკია ტელევიზიის და სკურსებს, ვინც აწყავთ ამ პროგრამებში თუ ვიყავთ, ვისაც ემალება. ასევე მეორე ფაქტი იყო, მე მგონი კიდე უფრო ამაზე, როდესაც ბატონი გვარამია დირექტორი, რომელიც სოდომიტია, ფილს მოსიტყვარე და რამოში რაღაცა ეს საწყარი კაცი გახდა მაგალითი ყველამერი საშინელებს, აი სიმბოლო თქვა, რომ დაასახელოთ ცუდი ადამიანი, რაღაც გარეწარი, მაგას ასახელებს. აი ეს კაცი ზის გვერდზე უზის კვესიტაძე, ის მაინც ქალი უფრო შემეცო და გაბულია, გამოდის და ხელში უჭირავს ჯამი და ასევე უსუფი, ეს არის ეკლესიური პირდაპირ ნაკერი ამას ეკლესიის მაღაზიაში, უსუფი და ამითი წყალს ასხურებს. ეს რას ნიშნავს? ეს არის შევრაწყოფა ქრისტიანული რიტუალის, სიწმინდის, ნაკურთხი წყლის შევრაწყოფა. ეს არის პირდაპირ მერტის შევრაწყოფა და ამაზე იცინიან და კისკისებენ. მათი მიზანი არ არის შეთხებითი, მადლობა ხალხი ამას შეეჩიოს. ეს პირდაპირ სატანისტური მოდელია, ასევე ბლთსიტყვაობაც არის ეშმაკისგან. ეს სატანისტის მოთხოვნაა, რომ კაცი გინება შეეჩიოს, ამიტო გითხარით, რომ არავინ არ შევადგენ. კიდევ შევაგირო ჩვენ. აი ეს არხი, რომელიც ამას ეწევა, არსებობს მარეგულირებადი კომისია. ისმის ახლა ამ დღეებში რუსთავი ორის ტელევიზია მაჩვენა ღვთის და ეკლესიის მომღერლის სიუჟეტები. პირველში გამოიყვანეს მომღერალი, რომელსაც თავზე ედგა ეკლესიის გვირგვინი, ეკლის გვირგვინი და როკ მუსიკის თანხლებით მღეროდა ათი მცნების სიტყვებს. ანუ პირდაპირ დასცინეს და შეურაცხეს უფალი იესო ქრისტე. მეორე სიუჟეტში სტუდიაში იჯდნენ ამ არქის დირექტორი გვარამია და წამყვანი. ამ დროს რუსთავი ორი ჟურნალისტი გაბუნია წყლის ჯამით და უსუფით ასხურებდა ირგვლივ სტუდიას. აქ უკვე დაცინოდნენ საეკლესიო წესებს, წყლის კურთხევას, წმინდა წყლის სხურებას. ჩვენ დიდად წუხართ ამ ადამიანების სულებზე. ისტორია გვიჩვენებს, რომ ყველა ღვთის მგმობელი საშინლად ისჯებოდა. ისჯებოდა მათი ოჯახები და მათი შვილები და შვილიშვილები. ღმერთი სულგრძელობით ელოდება ყველა ადამიანის სინანულს, მაგრამ თუ ისინი არ შეინანებენ, მათ მთელი საშინელი დასჯა, მათ მოელით საშინელი დასჯა ამ ქვეყნად და მარადიულ ცხოვრებაში, ჯოჯოხეთში. სულიწმინდის გმობა არ ეპატიება არც მიწიერ ცხოვრებაში, არც მარადიულში. დელმონაზონი ვასილი ანთაძე. მოძღვრებს ხო არ თხოვოთ რომ
გაზრდები იყვნენ ამ ჩვენი ასე ვთქვა სპონტანურად მოხდა ეს ამას გაგეგმა ამ შოკან არანაირი ძალების ის არ გჭირდება მოაზრება და დანახვა და შავი კატების ძებნა ახალგაზრდები იყვნენ ამ ცულება ეს სტატისტიკა და ინტერნეტი არის ალო ლაშა შენ დაიჭი გარკვეული ესეთი საშინელი სიტუაციის წინაშე ხოვედით შევიკრიბე თითქოს აი რუსთავი ორისკენ უნდა იყოს მიმართული მთავარი პროტესტი ხო მაგრამ რეალურად ესენი აკეთებენ თავის საშინელ შავ საქმეს და ამ შავი საქმის კეთების უფლებას აძლევს ხელისუფლება წესით ხელისუფლება მართლმადიდებელი ქვეყნისა რომელიც უნდა იყოს გარანტი მართლმადიდებლობის დაცვის რეალურად ესენი ხელს უწყობენ თავიანთი უმოქმედობით, თუ კიდევ უფრო უარესი ქმედებით. ამათმავლობის ლობისტი ბატონ ივანიშვილის ხელშეწყობით სწორედ, მისი დანიშნული მთავრობის ხელშეწყობით ხდება აი ესეთი საშინელი ქმედებები. ეს არის კამპანია, რომელიც გრძელდება უკვე თვეების და წლების განმავლობაში და ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ უნდა შევწყვიტოთ აი ეს მობა დღეს საქართველოსში ყველაზე მეტად არიან მართლმადიდებლები შეურაცხყოფილები მართლმადიდებლები ვარ შეურაცხყოფილები და ქართული ეკლესია არის მართლმადიდებული ეკლესია არის შეგინებული დამცირებული და დაცინი ამიტომ ეს უნდა ხალხმა უნდა მოითხოვოს აქციები გაგრძელდება როგორც რუსთავი ორის აი ხვის გლობ საშინელი ტელევიზიის წინააღმდეგ ასევე ხელისუფლების წინააღმდეგ და ბატონ და ივანიშვილსაც მივაკითხავთ სახში. ეს უნდა გაითავისოს ყველა, იმიტომ რომ ხალხი არ მოითმეს, თუნდაც საწუთო ცირე იყოს, სიმართლე ყოველთვის იზრდება. თქვენ თანაშ უძლებს უკითხო შენ მე. არ უნდა, მიდი შენ. მოგესალმებით, მეგობრებო, კიდევ ერთხელ როგორც ტელევიზიიდან გავიგეთ ფოთქსელიდან ივანიშვილსა და ვარამიას შორის ყოფილა რაღაც სიტყვიერი დაპირისპირება ამ პერიოდში და შეიძლება ზოგიერთი ადამიანი გულწრფელად ფიქრობს რომ ჩვენ მოსულები ვართ ბიძინა ივანიშვილის ხარდასაჭერად ეს ნამდვილად არ არის ასე რომ შეგვიძლია თქვენ პლაკატებზე ნახოთ ჩვენ პირიქით ჩვენ აქ მოვედით ღვთისმობის გასაპროტესტებლად ჩვენი აზრით და ჩემი პირადი აზრით ამაში ნომერ პირველი დამნაშავე არის ბიძინა ივანიშვილი რომელიც არის უმაღლესი პირი საქართველოში ხო ის არის ქვეყნის მთავარი ბიძინა ივანიშვილი დაპირდა ევროპას რომ გააოცებდა დემოკრატიით მისი გამაოცებელი დემოკრატიის და სიტყვა და გამოხატვის თავისუფლებით დღეს ღვთისმოყვა გახდა ნომერ პირველი რეიტინგი ტელევიზიის მთავარი იარაღი აი ამას იცავს სამწუხაროდ ქართული უცნება და ბიძინა ივანიშვილი ჩვენ შეგნებულად არ ვისაუბრებთ იმაზე დღეს თუ რა ბოროტების ნიაყვარი იყვება მათ მიერ პირდაპირ კონტროლირებადი ტელევიზიებით ხო იმედიდან ნარკოტიკების პროპაგანდა იქნება ჰომოსექსუალიზმის მასიური მიგრაციისადმი შემგებლობის გაჩენა აბორტის მხარდასაჭერი ვიდეოები ამ ყველაფერს ჩვენ ვხედავთ თუმცა დღეს რუსთავიორთან ჩვენ მოვედით იმის გამო რომ რუსთავიორმა დაიწყო თამაშის კიდევ უფრო მაღლ აწევა და პირდაპირ უფლის შეურაცხყოფა. ჩვენ ბიძინა ივანიშვილის შიშით, რომელიც სინამდვილეში ამათთან განიგებულია, ისინი ერთმანეთს ხელს ბანენ. ჩვენ მისი შიშით ღვთისმობას ჩუმად ვერ შევხვდებით. ივანიშვილის შიშით, ზოგი მიშა შეეწრო, ზოგი მიშა შიშით ივანიშვილს. ეს არ არის სწორი. ორივე ძალა თავის დანაშაულში უნდა ვამხილოთ. მობა ბიძინა ჯინაზია ბიძინა სიყარულით არ უნდა გავჩუნდეთ ამაზე და პირიქით ჩვენ უპირისპირდებით ყველა მოქმედებას რომელიც უპირისპირდება და პროფს როგორც ჩვენ ერს ისე ჩვენს ეკლესიას უფალთა ჩვენ შვილებს ჩვენი ბრძოლა არის თავდაცვითი დღეს აი სოციალურ ქსელშიც გავრცელდა ეს ფრაზა
мама გაბრიელ ურგებაძის, სადაც ის პირდაპირ მოგვიწოდებს, რომ ჩვენ ვალდებულები ვართ ხმა ავიმაღლოთ მაშინ, როცა შეურაცხყოფენ ჩვენ სარწმუნოებას. თუ ჩვენ დუმილით შეხვდებით ჩვენი სარწმუნოების განკიკებას, დამცირებას, ჩვენ მაშინ თანამონაწილეობაშიც კი შეიძლება ჩაგვეთვალოს ეს ცოდვა. ჩვენ არ უნდა შეგწყვეს ამის, არც რაიმე იარლიკის მიკერები, რაც არ უნდა უსიმპატიო იარლიკი იყოს ის, ხო არავის არ სიამოვნებს დღეს ბიძინას გამოგზავნოს, რომ ეძახიან, მაგრამ ჩვენ ამის მიუხედავად ჩვენ ყველაფერს გვაბრალებენ, ხან ფაშისტებს, ხან ქსენოფობებს, ხან რას და ხან რას, მაგრამ ხან მარგინალებს და ექსტრემისტებს, როგორც ბატონმა პრემიერმა ბახტაძემ გვიწოდა, ყველას ვის გეიპარა წინააღმდეგებს, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ ისეთ უნდა ვიდგეთ ჩვენი სარწმუნოების, ჩვენი ტრადიციების, აქციის სხვა მონაწილეებსაც ვთხოვთ, რომ სიტყვით მიმართონ ერთმანეთს, გაუზიაროთ ჩვენი გულის ტკივილი. აი ბატონ ლევან ჩაჩუა არის მზად, მოგმართავთ. მოგესალმებით სულ ყველას. პირველ რიგში მადლობა იმისათვის, რომ ამ სპონტანურად ახალგაზრდების მიერ დაგეგმილ აქციაზე მოგზანდით ამ ქარში, ძვირფაში, სიცივეში. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, როდესაც ციკლები ჩვენ წარდგებით, ყოველდელი დღე ის, რომ ჩვენ არ გავატარებთ ღვთისმშობლობა, ჩვენი ეკლესიის დაცინვა, აუცილებლად წარდგება ჩვენ სულ სამჟავროზე და ბევრი ცოდები გვეკუთვნება. ამიტომ არის მთავარი ის, რომ არც ერთ შემთხვევაში არ უნდა შევეგუოთ ჩვენ ღვთისმშობლას, ეკლესიის ლანძღვას, ჩვენი ტრადიციების ლანძღვას. ეს ყველაფერი კეთდება ნიშნული მიმართულებით, ნაკლებ როგორ ორკესტრალურად მოქმედებს დღეს ეგეთ წოდებული ლიბერალური ინტერნაციონალისტებს, ჩვენი მარიონეტები, დაწყებული ხელისუფლებიდან დამთავრებული ტელევიზიებით. როგორ ნიშნული მიმართულად მიდის დარტყმა უმთავრეს და ყველაზე დიდ ბარადიუსის მიდეზ და ბახემარტებზე ხეცაზე, ხო? ოჩახზე, საწურლოებაზე, რატო ხდება ეს? იმიტომ რომ მილიონების, მილიარდების დახარჯვის მიუხედავად ამ პატარა ქვეყანას ვერ მოაქვს მაინც ყველაფერი, ვერ დააკეთებს. 50 წელი თითქმის მილიარდობით დოლარია დახარჯული, თითქმის ყველა მისი ფასი ამოთხეცი არის. ხელისუფლებიდან დაწყებული მეტი არასამთავრობო ორგანიზაციები, სტრუქტურები, მაინც არ მოახერხებს ქართველების დაქვეითება, მაინც ციტასი წახის ქართველ, მაინც ციტახის ქართველ ეკლესიას გამოუწევს არწმუნებას და ეთვალყოფს, რომ მეორე დაცვამდეც ყოფილიყოს. ამიტომ არის აუცილებელი და სავარგებელი, ვისაც არ გავატაროთ ესეთი რაღაცები, არ შეურაცხყოფით არც ერთ შემთხვევაში. უწინდესის გადაკეთება მოხდება ერთ შემთხვევაში ესეთი რამე. ჩვენ გლობალიზაციის ამ დიდ მანქანას, ამ უზარმაზარ პროცესს ვერ გავაჩერებთ, მაგრამ ქართველმა ახალგაზრდებმა, ქართველმა დაცვა აუცილებლად უნდა გამოიხსენოს ეს ორი იმუნიტეტი იმისთვის, რომ რაც მიწაღებია ამ ამ პროცესებიდან, როგორ აღწევდა ის მიიღოთ და რაც უარყოფილია ეს აღწევთ. ვერ ჩაატარეს საქართველოში, მთელ მსოფლიოში ყველგან, სადაც კონსერვატული, ესე იგი მიდგომებია, სადაც ხელისუფლებაში კონსერვატული ძალებია, მაგალითად ისრაელიანი თქვენებოთ, სადაც პრემიერ მინისტრი პირდაპირ აკეთებს განცხადებას, რომ ისრაელი ყველა ისრაელის მოქალაქე ქვეყანა კი არ არის, ებრაელი არის მოქალაქე ქვეყანა არისო. მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც მოახერხებს იმ ქვეყანაში და სამართლინოდ ჩვენ და, იმიტომ რომ ეროსალიმი ყველა წმინდა ქალაქი არის, ჩაატარეს ეს გერი აღრომი და ამ გარყვნილების მანიფესტი. ერთადერთი ქვეყანა ვარ დღეს საქართველო რეგიონში, სადაც ეს ვერ მოახერხეს და მეთვაქნას, რომ აუცილებლად დავკრიფ ჩვენ ქართველები და მოვახერხოთ ის, რომ ივნისის თვეში, მაშინ როდესაც ჩვენი პრემიერ მინისტრი სამართლიანი კაცი, რომელიც გამოდის ევროსაბჭოში და ადრე თუკი ჩვენი ხელისუფლება წითელი კომისიონისგან მიღებული დირექტივებით
მარტავდა კომპანიას ფერცისტები კომისრების დირექტორები ჩვენებს მარტო, მაგრამ არ გამოუვა. და იქ დაგებული ფინობა. მაგდაც ის რომ ჩვენ ანტიდისკრიმინაციული კანონი მივიღეთ და ვიხადით ამით იოდა უმოკოთ. და ყველაფერს შემოსულებ, რასაც მოითხოვთ, თუ რამე არის გასაკეთებელი იმასაც ვიღებ და იმასაც გავაკეთებ. და უზრუნველყოფ თუ აუცილებლად რომ აი ეგ წოდებული გეი პრაქტი ჩატარება თბილისში. 18-დან 23 ივნისის ჩათვლით. ვერ ჩაატარეთ ბატონო პირდაპირ გენულები. ნახევარმა საქართველო მეტმა არ იცის არჩენი გუნარი და არჩენი სახელი და არც არავის არ ემახსენება. როგორც მოხდა ისეც ახლა. და ქართველი ერი ჩება პოლიტიკის იმ მორატორიუმის გასეულობების საგარანტოს რომელმაც აქამდე მოიყვანა ჩემი ქვეყანა. და ეს ახალგაზრდები რომელმაც დღეს ეს საქციო დაგეგმეს. მამხილებლები არიან იმ ჩემი ახალგაზრდების რომლებიც თავისუფლებას მიიჩნევენ მხოლოდ ხორციელი სიამოვნების მიღებისათვის. და ესე მიაჩნიათ მათ თავისუფლება. თავდაპირველად არიან ნარკოტიკებში, ღამის კლუბებში, სიარულში, გარყვნილებაში. მაგრამ აი ესეთი ახალგაზრდები ამხელენ მათ თავისი ყოფით, თავისი თუნდაც დღევანდელი მცირედი ცხოვრების აქციით. ამიტომ უგეშინია მცირესა მაგას სამწოს ამბობს უფალი. ფართო არის გზა, რომელიც ასაწმენდაში მიდის და ვიწრო გზა, რომელიც ასაწმენდაში მიდის. ამიტომ ისევ ბაისი აკეთებს გარიცხებს, რომელიც ესეთ რამეს ლოდებს. როდესაც ათონი მიატოვებდა კინოთეატრის წინ იდგა, სადაც თქვის მოდი ფილმი გადიოდა და კითხეს: მამა, როგორ მიატოვო? ახლა გაქ დადებული ველოსიდან გაუსწრებისა და როგორ ჩამოხვედი ათენშიო და კინოს კინოთეატრის წინ როგორ დგახარო? ესე უპასუხა ღირსმა პაისი ათონელმა, რომ მე მეშინიაო, როდესაც ფისამჟაროზე წარუდგები არ უკითხოლო. პაისი, სადიყავი მაშინ, როდესაც მე მგმოვდნენო. ამის მეშინია და იმიტომ დგავარ აქო. და ჩვენც იმიტომ დგავართ აქ. და ბოლოს ისევ პაისის, წმინდა პაისის სიტყვებით წინა დავამთავრო. ესეთ რამეს ამბობს, რომ ოკუპაციის დროს, როდესაც ფაშისტებს ყავდათ დაპყრობილი საბერძნეთი, ყველა მოქალაქე ვალდებული იყო, როდესაც ფაშისტი გერმანელი ოფიცერი მოდიოდა ხელის აწევით მისალმებოდა ჰაილ ჰიტლერი თქვა. და ვინც ამას არ აკეთებდა, ხვიტავდნენო. და თუ კი ბერძენი გერმანელს არ მიესალმებოდა, ეს ითვლებოდა გმირობათო. დღეს ისეთი დრო მოვიდაო, თუ კი ეს შვაკს არ მიესალმებით, ეს არის გმირობაო. და არც ერთ შემთხვევაში არ უნდა მივიღოთო ის, რასაც ეს სოფელი თავაზობს ველოდე კაცობრიობას. თუ ჩვენ გვინდა რომ ვიარეთ ღვთის გზაზე და ღვთის წმებით ვიცხოვროთ. და პირდაპირ მოგვიწოდოს, რომ ნუ გეშინიათო, ესე ხელი ხელ ჩაკიდებულებმა ვიაროთ ერთად თბილი გოლგოთისკენ დაგრეხილი ბილიკებითო და მეთქვა შეგვაძლებინოს ქართველებს მეორედ მოსვლამდე. აი ესე სარწმუნოების, ჩვენი ძმეობის დაცვა და ერთმანეთის სიყვარული და პატრიოტიზმი ცხოვრება და ჩვენი შვილების გარდა. დაიხარეთ ქართველებო. მოძღვრებს ხო? მემი სიტყვით გამოვლე? მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა მოახსენო სამღვდელოებას, რომელიც შემოუერთა ჩვენს აქციას, ახალგაზრდების მიერ დაორგანიზებულ აქციას. როგორც მათყობინებენ მოძღვრები არიან მზად, რომ მიმართონ მოგმართონ ჩვენ, გააკეთონ განცხადება. ხო, მამა ბასილია შაღაშვილს რომ მობძანდეს და ორი სიტყვით მიმართოს ჩვენს შეკრებილ საზოგადოებას. ყოველდღე ღმერთს, რომ გონება გაუნადროს ამ ადამიანებს, რომლებიც ღმერთს გმობენ, თვითონ თავის თავსაც იღუპავენ და ჩვენს მომავალ თაობასაც დაღუპისკენ უპიწგებენ. ეს ღვთის გმობა არის
ქადაგება, პროპაგანდა იმისა, რომ ხმას გაიმეორონ ესეთი სანქციებზე, ჩვენი ბავშვები, მომავალი თაობა შეეჩვიო, დაკარგოს წმენა, დაიწყოს ღვთის გმობა. ამიტომ ჩვენ ყოველთვის უნდა გამოთქვათ პროტესტი, რომ დაინახოს ჩვენმა მომავალმა თაობა, რომ ისინი ჩვენ ბრძოლის უნარიანებს, ჩვენ ჩვენი შვილები უნდა გავზარდოთ ბრძოლის უნარიანებს. პროტესტი გამოთქვათ, არ შეეღოთ ამ ბოროტებას და ამხიდოთ. შეგვეწია ღმერთი და პირველ რიგში უმატაცა ვის ღმერთ ხმობენ, გაბონიას, ვარამიას. ღმერთმა გაუნათლოთ გონება, რომ გადარჩნენ ეს ადამიანები დაოხას გზაზე დგანან და ღმერთმა გაუნათლოთ გონება, რომ მოიგანი ეს ცოდვა. რაღაცის დამატება მინდა. დიდი დამადგენლობა მამაბასის. შაბათს. ან შაბათს აპირებ გაუცილებლად. ეს არის ღირსების საკითხი, უბრალოდ როდესაც ქვეყნის პირველი პირი მოგეხსენება საქართველოს არის საპარლამენტო რესპუბლიკა და როდესაც პრემიერ-მინისტრი იქნება პირველ პირად. და ქვეყნის პირველი პირი როდესაც უცხო ქვეყანაში საკუთარი საზოგადოების და ერის 90%-ზე მეც მარგინალს უწოდებს. ესეთი კაცი არ არის ღირსი, რომ მართავდეს ამ ქვეყანას და აუცილებლად შაბათს 2 საათზე ჩვენ გეკმაყოფთ საპროტესტო აქციას კანცელარიის მთავრობის სასახლის წინ, კანცელარიის წინ და მერე ამ ქვეყნის, რა ვიცი, ხან პოლისებს მიღმა მარფელს ეძახიან, ხან ბრუნდება, ხან მიდის და რასაკეთებს თვითონ არ იცის. და მერე ყველანი ერთად ავიდეთ ბიზინესმენებთან სახლში. მივაკითხოთ და მოვთხოვოთ ერთი რამოდენიმე შეკითხვა. რატო ხდება დღეს ეს, რაც ხდება ქვეყანაში? კაცი რო იყოს ეგ, როგორ გაბედავდა? რომელიმე ტელევიზია, რო ღმერთი ქმნის, რომელ ქვეყანაში გაბედავს? აი ჩვენს ირგვლივ, გინდა სასახლეში, გინდა აზერბაიჯანში, გინდა თურქეთში, გინდა რუსეთში, გინდა ბელორუსიაში, რა ვიცი, ირანში, ირგვლივ რომელ ქვეყანაში გაბედავს ტელევიზია, რომ ადგილობრივი რელიგია დაგმოს და ღმერთი დაგმოს პირდაპირ ეთერში და ყოველდღიურად გვიჩნდეს იმ ქვეყნის ტრადიციების დასარჟება და გმობა და დაცინვა. ვერცერთ ხელისუფალს ვერ გაუბედავენ ამას და ვინც ამას გააკეთებს, აუცილებლად პასუხსაგებინებენ. ქრისტიანობაზე კი არა მაქვს ლაპარაკი. კაცებად არ ვარგიხართ უბრალოდ, აი პირში გეუნები, კაცები არ ახართ. როდესაც აი ესე თავზე დაგასხეს ყველაფერი და დაგაყარეს და არ მინდა ეხლა რეჩვა რა არის, ისი ღირსებიც ხართ რა. ხელისუფალი რო ხარ კაცი და ესეთ რამეს გიბედავს გვარემია და ვიღაც მომეწევლები, მეტის ღირსი ხარ და შენ არ ახარ ღირსი, რომ აქვეყნის ხელისუფალი იყო. და ჩვენი მთავარი ამოცანა უნდა იყოს ამ მარიონეტი პატარა კაცებისგან გავათავისუფლოთ საქართველოს და ღვთისმშობლის სიხვდის მართვის სადავეები მივცეთ ისეთ ადამიანებს, ვისაც ესეთი მსგავსებები ვერ გაუბედავენ იმას, რასაც დღეს ბედავენ. ვერც საზოგადოებას ვერ მიაყენებენ შეურაცხყოფას და ვერ აგინებენ და ვერც ეკლესიას და ვერც ტრადიციებს. როდემდე შეიძლება რომ ხალხი სასულიერო პირები ქუჩაში 30 წელია უკვე ესე ვარ, ხო? იმიტომ რომ ნორმალური ხელისუფლება ვერ აირჩიეთ ქართველებმა. თავისით არავინ არ მოგუყვანს ხალხო. ჩვენ გასაკეთებელ საქმეს არავინ არ გააკეთებს, ყოველ ელოდება. ძალიან ეშლება თუ ვინმე ფიქრობს, რომ ვიღაცა ეხლა ლანგრით ძირსეულ ხელისუფლებას. არ გაკეთდება ესე, ჩვენ უნდა მივხვდებით. და უნდა ვიბრძოლოთ თავგანწირით და ყოველგვარი ანგარების გარეშე. თუ კი ვინმე ფიქრობს, რომ აქედან რაღაცის მიღება უნდა და თავისი გულის სადღაცა კუნძულში მაინც ერთი პატარა მე აქვს, ამ საქმეს არაფერი არ გამოვა.
ამიტომ ყველაფერი უნდა დაიკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ შვილებს ნორმალური ჩემანა დაიწყოთ. ყველას გელოდები ჩაბა ფერსაზე. ირაკლი ანთიძე. მადლობა ყველას, ვინც მოგზანდით აქ. არა მარტო საპროტესტო აქციაზე, არამედ ამ ბიჭებსაც აგერ რომ მოვიდნენ და ვგრძნობ რომ ჩვენთან ერთად არიან რა, მაგრამ არასწორად განვარ რა. ჩვენ არ უნდა ვიდგეთ ერთმანეთის პირისპირ. ჩვენ უნდა ვიდგეთ ერთად. მოდი ერთი რაღაცა გავაკეთოთ რა. ახლა ჩამეული და ჩაგეხუტებით ყველას და ვოი ჩამეხუტოთ ამ ბიჭებს რა. და ნახერა ხელა დიდი აქცია გვექნება. ბიჭო, ჩვენ საათოთა დამიჭირო ჩახუტებიზე. მომბაძეთ, მარტო ხომარ ჩავახუტები. მოიდ, მოიდ. გვარამია არის სახე დეგრადირებული ადამიანის თანამდე შეიძლება მივიდეს ღვთის მქმობელი ადამიანი. სამწუხაროდ ჩემო ხელისუფლებამ გაეხსნა მას ხელფეხი, რომელსაც მიიღეს ანტიდისკრიმინაციული კანონი და ჩაწერეს იქ რომ გამოხატვის უფლება უნდა ჰქონდეთ მას. დღეს ის თავს იმართლებს იმით რომ გამოხატავს თავის შეხედულებებს. ეს არის უდიდესი დანაშაული ღვთის წინაშე, რა თქმა უნდა, და არავითარ შემთხვევაში ჩვენ ქრისტიანებმა მართლმადიდებლებმა ეს არ უნდა დავატაროთ. საქმე იმაში გახლავთ, რომ წესით და რიგით ერთ ადამიანი დღეს ტავჭინი უნდა იყოს არაერთი დანაშაულის გამო, რომელიც მას ჩადენილი აქვს აქამდე და ერთ-ერთს გამოყოფდეს სრულიად. ახლა ხანდა აქვს ჩადენილი დია ქალბატონიდან დამეთანხმება ამაში, რა თქმა უნდა, ქალის მიმართ ძალადობა ჩაიდინა მან, როგორც ქალის მიმართ ჩადენილი დანაშაული. ჩვენ კარგად გახსოვთ, ძალიან მრავალფეროვანი სიმართლე იყო, როგორც ვერბალური, ასევე ფიზიკური, მაგრამ ის არ დაჭირა და არცერაინ არ დაჭირაცი არანაირი დანაშაულისთვის. იმიტომ რომ ხელისუფლებას ისჭირდება იმპლემენტაციის ოლქად ახორციელებს. მაგრამ ჩვენ სიყვარულ ერთად თქვით, უნდა დავამტკიცოთ, რომ არავითარ შემთხვევაში არ ჩერეგუები, არ დავთმობთ ამ ღვთის მგლოველების მიმართ ჩვენს საპროტესტო აქციას. კიდევ ერთხელ, როგორც ახლადონა ლეორმა და განოსელება თქვენს, ჩვენ უნდა გავერთიანდეთ და ჩვენ უნდა შევცვალოთ ესენი, რომელსაც მოტავებულობა ამისი დრო და იქნება კანონსვლელი. იქნება ეს სამების აქცია, იქნება თუ 17 მაისის აქცია იქნება. ყველანი ქალის და კაცით უნდა დაიწყოთ ერთად და ჩვენ უნდა დავანახოთ მათ, რომ ჩვენ არაერთ ფუნქციებზეა ჩვენი უმრავლესობა და ჩვენ ვიყოთ ჩვენი სამშობლო, ჩვენი სარწმუნოება და ჩვენი ქვეყანა. მადლობთ. გაიხარეთ, გაიხარეთ. მეგობრებო, აქ იყოს ეს სასიამოვნო მომენტი. ირაკლი ანთიძე მიმართა პოლიციელებს, რომ ერთმანეთს ჩამოვართოთ ხელიო და იყო ეს მომენტიც. ჩვენ რეალურად უნდა ვიყოთ ერთი ძალა. როგორც აი 9 აპრილამდე კომუნისტებს ეგონათ, რომ პოლიციას დაუპირისპირებდნენ ქართულ ხალხს, ისევე თორსა გამწვავდება და ადგება ის მომენტი აუცილებლად. ერი, ბერი, ხედრობა და პოლიცია ყველა ერთად უნდა დავდგეთ ჩვენი ქვეყნის დასაცავად, თორსა გამწვავდება ის მომენტი. ბატარიას გამოვცვლიო და მოვიტანო. ლეობრი საქართველოს გაუმარ! ჯო! გაუმარ! ჯო! გაუმარ! ჯო! მეგობრებო, ჩვენ ვართ ჩემას გაგიზიარებთ. ხოლმე უყურებდა ეთახმები ჩვენი აქციის სულისკვეთებას, გააზიაროთ ეს ვიდეო და მე ჩემას მოგახსენებ. დღეს არის თავარი ერთ-ერთი ესეთი ფანდი არის თით სურთ, რომ ქართველი ერი გაანეიტრალონ. როდესაც ჩვენ ხმას ვიღებთ ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ, გვაბრალებენ ბიძინას მიმდევრობას, როცა მოცნებას უპირისპირდებით, მაშინ გვაბრალებენ ნაციონალობას. ხო ეს ამ იარლიყი ჩვენ არ უნდა შეგვეშინეს იარლიყებს.
რადალებს, ესენი ყველანაირ რეალიყებს გვაწევებენ. ამაში არიან ოსტატები, როგორც კაკებეშნიკები, ეს არის მათი ბრძოლის მეთოდი. ხან რუსეთუმეს დაგვაბრალებენ, რუსეთუმებას დაგვაბრალებენ, ხან ირანის აგენტობას და ასე შემდეგ. ჩვენ ყველაფრის მიუხედავად უნდა შევძლოთ სიმართლის თქმა. როდესაც იგმობა ღმერთი, როდესაც იგმობა სიწმინდეები, ყველანი მოვალევართ, რომ დავდგეთ ჩვენი ღირსების დასაცავად. ეს ჩვენი მოვალეობა პირდაპირი. თუ ვერი ვარ და თუ ქართველები ვართ, ამ ყველაფრის წინააღმდეგ უნდა დავდგეთ ერთ მუშტად, როგორც ახლა გამოვიდა ერი და ბერი. ხო და ძალიან კარგია, რომ ამ სიცივეში ესე მოხვედით, შევიკრიბეთ და აი ამათი ბუდეს წინააღმდეგ, ესენ ჟურნალისტებს ვერ დავარქვი, ვარ პირდაპირ გეტყვით ამას. ესენი არიან შეგნებული მტრები ღმერთისა, პირდაპირ ვიტყვი, და ქართველი ერის შეგნებული მტრები. ეს არის შეგნებული მტრობა. და როდესაც ახლა პირადულად შეიძლება დიდი მარხვა და ჩვენ პირადულად უნდა მოვითმინოთ ერთმანეთს და მიუტევოთ, მაგრამ როდესაც იგმობა ღმერთი, იქ უნდა დავდგეთ პრინციპულად ჩვენი რწმენის დასაცავად. ამაზე დუმილი, ეს არის დანაშაული, პირდაპირ ვიტყვი ამას. როდესაც იგმობა ღმერთი, ღვთისმშობელი, როდესაც შარჟდება ეკლესიური საიდუმლოებები, იყუნავ დადგეს ყველა მართლმადებელი ქრისტიანი პრინციპულად. იმიტომ ამაზე დუმილი, ეს არის დანაშაული, კიდეთხელ ვიმეორებ. თანამონაწილეობა და დანაშაული, უფრო მეტი დანაშაული, ვიდრე მათი მოქმედება. ამიტომ თუ ეყოფათ მათ გონიერება, გამობრძანდება ის ვაჟბატონი და ბოდიშს მოიხდის, მაგრამ არ ამგონია მე, რომ იმდენი ვაჟკაცობა ეყოთ ამათ. ესენი არიან, მე ხო გითხარით, მტრები, შეგნებული მტრობაა ეს ქვეყნის. ღმერთმა გონება გაუნათოთ, ღმერთმა სინანული მისცეთ ამ საცოდავებს უყველას. ქვენ ღმერთმა დაღლოცოთ უყველა, ვინც აქ მობრძანდით, ჯვარი გეწეროთ. დაღლოცოთ. აი მოვისმინდეთ სიტყვებს. ნენდელა, მეგორი ჩვენი აქცია დასასრულისკენ მიდის. ძალიან ცივა და ამის გამოც მეგობრებო, გავაგზელებ ჩემ სიტყვას, რასაც ვამბობდი. დღეს ჩვენ ცდილობენ, რომ ჩვენ შეგვაშინო, გაგვაჩუმონ, იმის გამო, რომ რამე იარლიყი არ მოგვაწებონ. ხო, ხან ბიძინას იარლიყს გვაწებებენ, ბიძინისტობის, ხან მიშისტობის. თუმცა ჩვენ მიუხედავად აი ამ ბიძური მეთოდებისა, ჩვენ როდესაც ბიძინა გამოვა და დაიწყებს ნარკოტიკების პროპაგანდას, ჩვენ დაუპირისპირდებით ბიძინას. როდესაც გვარამია გამოვა და შეურაცხყოფს ღმერთს, ჩვენ გამოვალ და დაუპირისპირდებით მისამხმედებას. ხო, ჩვენ არავის შიშით, არანაირ იარლიყის, არავის ხათრით არ უნდა გავჩუმდეთ მაშინ, როცა შეურაცხყოფენ ღმერთს, ყვნიან ჩვენ შვილებს, ჩვენ ქვეყანას უმზადებენ სიკვდილს. ხო, იქნება ეს ნარკოტიკები, იქნება ეს აბორტი, იქნება ეს LGBT პარადები, ჩვენ ყოველთვის მტკიცე დავდგებით. ღვთის წყალობით, რა თქმა უნდა, ღვთის შეწევნით. კონკრეტულად შემ პიროვნებაზე არ არის საუბარი და არ არომელიმე ადამიანზე. ქართველი ერი, მორწმუნე მართლმადიდებელი, მრევლი ყოველთვის ითქვის თავის სიტყვას. მე ვიქნები ჩემი მეგობრები თუ სხვა ნებისმიერი ადამიანი. სპორტსმენებზე უფრო ყურადღება მამაყურებელი, კიდაც რაგბისტები, ფეხბურთელები, მოჭიდავეები, კანადისტები, ბოქსიორები, ასე შემდეგ, მრავალი სპორტსმენები, უბრალოდ მე მიგვის, რომ იზდებიან ისეთი ქართული სულისკვეთებით, მებრძოლის სულით, რომ რაღაც მიღწევებს და ქვეყანას ასახელებენ და ამ დროს ასეთი რაღაც ხდება და არც ერთი სპორტის სახეობის სპორტსმენები აზრს არ გამოხატავენ ამასთან დაკავშირებით, რომ თუნდაც დაგმონ ეს ყველაფერი, რომ ეს არ შეიძლება და პატივი უნდა სცენ ჩვენ რწმენას, ჩვენ ქართველობას და ჩვენ პატრიოტულ სულისკვეთებას. აქედან გამომდინარე, მე მიმართავდი სპორტსმენებს და ყველა ქართველ ადამიანს, ყველა ვაჟკაც ადამიანს უფრაზე, რომ იციან 17 კუპლეტიანი ლექსების თქმა და დიდი პატრიოტული სულისკვეთება, რომ მაგარი ქართველები არიან, მაგარი ვაჟკაცები არიან და თუნდაც ის კატეგორია ქუჩაში რო არიან და ვაჟკაცობენ და ასე შემდეგ, ხო? ცოტა ხმა აიმაღლონ, გონზე მოვიდნენ ქვეყანას და ერზა ჩვენს მართლმადიდებლობას გვერდში დაუდგნენ და ცოტა უნდა გამოფხიზდნენ, გამიგე? და
ყველა რო გამოხატონ აზრი, გამიგე, იმდენი სპორტსმენებია საქართველოში, ხო? უკვე დიდი ძალა დადგება, გამიგე, თან ეს ის ჯანსაღი ძალა, ვინც მართლა იზრდებიან მებრძოლი სულისკვეთები და ჩვენი ქვეყნის სახელის გატანით სხვადასხვა ასპარეზზე. ხო და აქედან გამომდინარე მიმართავდი ჩვენ სპორტმენებსო გამოფხიზდნენ და დადგნენ ქართველი ელის გვერდში, მართლმადიდებლური სამყაროს გვერდში, ჩვენი ეკლესიის გვერდში და ერთად დავიცვა ჩვენი ქვეყანა და ჩვენი შვილების მომავალი. აი ეს მინდოდა მეტყვა. დანარჩენი ყველა ყველაფერი იცის და ეს დუმილი და ეს მონობა და ეს ჩმორობა სირცხვილია და სპორტმენებზე ეს დავამატებ, შეიძლება როგორი პრესის ქვეშ არიან. მაგალითად ავსტრალიელი ლიბერალური სასა დამყარებული ირანი ავსტრალიელი მორაკი გამოდა რომელიც პარო ჰომოსექსუალი მოუნანეობლობის შემთხვევაში მოხდება ჯოჯოხეთში და გააგდეს ნაკრებიდან გააგდეს კლუბიდან ეს არის ჩორები მორაკი არის ზოგი ლიონელ მესი აკუჭაგეთ ფიგურა კი ბატონო მაგიტყვა რომ კაშიას წინააღმდეგ და სხვადას წინააღმდეგ ვერავინ ვერ გაფრთხილა აი ეს არის ალექსანდრე აკაც ეშინია გასაგებია მაგრამ ეს სპორტში ვიმუშავე 3 წელიწადი ბონისისიონში და ვიცნობ ბევრ ფეხბურთელებს, ისედაც მოჭიდავე ვიყავ და მრავალ ისე მეგობრები ვყავ სპორტებში, რომელიც გამოირჩევიან ამ ვაჟკაცური სულისკვეთებით. ეს არის. რატომღაც მიძინე ყველა ვიღაცას ელოდება, რაღაც ხალხმრავლობას, აი მერე გამოვიდნენ, გამიგე და ამ მერე-მერეში ასე რომ ჩვენ წინაპარზე ფიქრა, ჩვენ დღეს აქ არ ვიდგებოდით. ან თუ ვიდგებოდით, სვარჯულის ვიქნებოდით, ან რა ვიქნებოდით ერთმანეთს. ну амис маминдода ро ერი უნდა გამოფხიზა და სპორტი უნდა დაუდგეს ამ იდეას და ამ აზრსო ცოტა მიხედოთ ჩვენ ქვეყანას და ჩვენ შეხედოთ დიდი მადლობა რომ ასე ცივა მეჩი მოხედით ისე მინდა აი უბრალოდ იმ ადამიანების სამხილად კაცი ეტლშიზის ინვალიდის ეტლშიზის და ისე მოვიდა აქციაზე და ადამიანები რომლებიც სახსალამათები არიან ზოგიერთი უბრალოდ სირცხვილია რა. სინდისმა უნდა ამხილოს ესეთი ხალხი, ვინც ტელევიზიით და ინტერნეტით უყურებს და Facebook-ით და აქ მოსვლა შეუძლია და არ მოდის. ან დაუტოვრები არის. არა, რა ვიცი, ერთ მაქნას რომ გამოფხიზლებულიყავით და მოსულიყავით შემდგომში. ვერ უბედავთ. ეხლა რა მინდა რო თქვა? ბიძინა ივანიშვილის ძეგლი უნდა დადგა. ამათმა. რო კაცთა კონტრიტება. დღეს გვარამია თავისუფლებაზეა. და იგინება და იფურცხება ტელევიზიიდან. ნავერიანი ხალბატონი თვარისა. მოვა ეხლა ალბათ. დაგვირეკა რომ მოვალო და მეც მინდა ორი სიტყვა მათქვენო თუ იქნება. გვარამიამ ხელი დაარტყა, საჯაროდ აგინა. სისხლის სამართლის საქმე არის აღძრული და იმის მაგივრად რომ ციხეში იჯდეს ეს ნაძირალა. აი ეს აპარპაშებენ და აგინებინებენ თავს. თვითონ უზნეო არის და უთავმოყარეო კაცია და დედის გინებას იტანს. და ჭამს მაგას ეს შუშის სასახლის ბინადარი, მაგრამ ჩვენ ეკლესიის და ღვთისგინებას არ გაუტარებთ ამ ნაძირებს. და პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილს მოთხოვთ პასუხს ცოტა ხანში. შედი სამწუხაროდ ისეთი სახელმწიფო არის. ჯერ ღვთის შეურაცხყოფ არის ალიბი რომ არ დაიჭირო. აი ეს არის ევროპული ეს გარანტიები და ეს გამაოცებელი დემოკრატია. მაგიტომაც არის ვარიხებია, რომ აი ეს არის ღვთის მებრძოლი წინააღმდეგ და აპოლოგეტი სოდომიის. აი ამიტომაც არის ხელშეუხებელი არის ეს. არავინ არ არის ხელშეუხებელი. ყველა პასუხს აგებს. დამერწმუნეთ, ყველა პასუხს აგებს. ბიძინადან დაწყებული გვარამია დამთავრებული. აგერ ნახავთ თუ არა. ივნისიდან. აი მოდის ხალბატონი თვარისა და ბათაშორის მეგობრებო, დავით აღმაშენებელმა. როდესაც ომის წინ ჯარში აკრძალა ბილსი თყაობა. და მის მერე გამართა. ჩვენ ხალხში უნდა აგზოთ ბილსი თყაობა. ჩვენ რიგებში ვინც ბილსი თყაობა, არ უნდა გავიკაროთ. ის ჩვენ გამართხებს. ეს აუცილებელია, თელ ჯარს დაუწამობინე ჯარში. აქ რა ომია ეხლა? ვიღაცა ყურს გიწევს და აკვეთეს ჯარში და ხოცვას ლეტა. საცა კლავენ და გულს გამოგიღებს ვიღაცა ჩინგიზხანი. ბილსი თყაობა აგზალა რომ წერს არ შეაგინოს. რო ღმერთი შეგვეწიოს. აი ეს შეგვეწევა ჩვენ ღმერთი. დაფერწერია გასა. ეს მიციერი მხედრობა, ზეციერი მხედრობას დაემსგავსო. ბილწი სიტყვაობა და ბილწი სიმღერებია, საერთოდ აკძალაო და ლოცულობდა, მარხულობდა ჯარი. იწვდებოდა და ცირერიცხოვანი ჯარებით დიდ არმიებს ამარცხებდნენ, იმიტომ რომ ღმერთი ეწეოდა და ჩვენ ღმერთი არ შეგვეწია.
მარიხა შვილი სვანი კალია და სიმბოლური იყო იმ ნაციონალების დღეს, როცა მათ ესეთი რაღაცა შეკრეს ცუდი კორტონები, ხალხი ვერ პედავდა მისვლას და კარბატონი ფარის ახლა ისე წინაპრები სადარ მიდიოდნენ და ამიტომ მივიდა და რომ მივიდა მისი მისვლა იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ აი ეს კაცი პირველი პირი ვის იყო რუსთავი ორის აი ყველაზე გააფთრებული დირექტორი გამოუვარდა და გუშლუგულებით უხეშობით და იმითი ჩაახშო კარბატონი ფარისა და იქა ჩვენ არ ვიყავით თორე გაცები პასუხს იქ იყოს სულ მასი გამისი გარემოცვა, მაგრამ აი ეს ისე ვაშკაცო და კარბატონი ფარისა რომ მან უკან დაიხია რომ თქვენ თუ ისე დაიხია ახი გაიგეს მაგრამ მიკროფონი არ გვაქვს. საკმარისი დიდი ხმა მაქვს მეგობრებო. მე გვინდა გითხრათ ასეთი რაღაცა, რომ ეს არის აპოგეა უზნეობის ეს ტელევიზია. გამომდინარე იქიდან, რომ მისი გენერალური დირექტორი, როგორც კი სხვა ვინმე, სიმართლეს დააფიქსირებს ხმამაღლა სიტყვა სიტყვის, ეგრევე თავდასხმას უწყობს, გადადის ცემატყეპაზე და არ ერიდება იმას, რომ მე ვარ ქალი, თუნდაც ალბათ პატარა ბავშვაც კი სცემს, იმიტომ რომ ძალიან უზნეო ადამიანია, არ ერიდება არანაირ სიტყვა მას შეეხებიან და როგორც კი მის ელემენტარული ამ უღირს ადამიანს რაღაცა მიაჩნია ალბათ ღირსებად, როგორც კი მას შეეხებიან ეგრევე გამოდის და არიქა ხალხო მიშველეთ ჩაგრავენო. სხვას როდესაც ჩაგრავს ხის უფლებებს, როცა ეხება, როდესაც ფიზიკურად ეხება, როდესაც ბილსიტყვაობით ეხება, როდესაც ღირსებას ულახავს, ის ამაზე პასუხს არ აგებს. პასუხისგებელი ამ შემთხვევაში ჩვენი ხელისუფლება, ხელისუფლება მიუშვა ამ ადამიანის სადავეებიდან, სწორედ ეს გახდა მიზეზი მისი ასეთი თავგასულობის. მას შეუძლია უკიდეგანო დაგინოს უყოლა, ხოლო როგორც კი ადეკვატურად ვინმე რამეზე შეეწინააღმდეგება, ეგრევე მას უჩდება თავდაცვითი ინსტინქტი, რომ შემოიკრიბოს მის გარშემო ისეთი აქტივისტები, რომლებიც მისნაირი წრეგადასული და ზნედაცემული ადამიანებით არიან სავსე. ის არასამთავრობები, რომლებიც წარმოადგენენ ვითომ ადამიანის უფლება და დაცვის, ემსახურებიან მხოლოდ და მხოლოდ ამ ადამიანის უფლების დაცვას და იმ საქართველოში პირველად ხდება, როდესაც უმრავლესობა უმცირესობისგან იჩაგრება, როდესაც ქრისტიანული სარწმუნოების ადამიანები უმცირესი გარყვნილებით იჩაგრება. ეს არც ერთ ქვეყანაში არ მომხდარა, ეს ხდება საქართველოში, ამას პრეცედენტი არ აქვს. როდესაც უმრავლესობაში მყოფს ყავს ხელისუფლებაში ისეთი ადამიანები, ისეთი ლიბერალები, რომლებიც ლიბერალიზმის მნიშვნელობას არ იციან, ლიბერალიზმი ნიშნავს თავისუფლებას და არა გარყვნილებას. აი ესეც კი არის ის ჩვენმა ხელისუფლებამ და მიუშვა მთლიანად ეს ხალხი იმისთვის, რომ გარყვნილების დიდი პროპაგანდა მოხდეს საქართველოში და გადაგვარება მოხდეს ადამიანების და ასევე გადაგვარდნეს ყველა როგორც ეკლესიურად, ისე სულიერად. აქ მინდა გითხრათ ერთი რაღაცა, უკვე გავიდა 10 თვე. ისრიჩებს ხო? კი. 10 თვე გავიდა იმის მერე და მეტიც ცოტა. დაანახოს. 10 თვე გავიდა იმის მერე, რაც რუსთავი ორის გენერალურმა დირექტორმა მომავალ და ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა პირდაპირ მნიშვნელობით მცემა პროკურატურის თვალწინ ამდენი ხალხის წინ დღემდე პასუხი არ უგია. ხოლო ეს ადამიანი დღეს აგრძელებს თავისი დამპალი ტელევიზიით, უზნეო ტელევიზიით ახდენს დღეს ხალხის მასის ინფორმირებას ბიძური ბილსიტყვაობით, შეურაცხყოფას აღწევს და მართლმადიდებლობას, მოთხოვნებს რწმენას, რომელიც უმრავლესობის რწმენაა საქართველოში. დღეს ეს ადამიანი გამოდის აეწევა პროპაგანდას სიბიძურის და სიბილსის, ხოლო ჩვენი მთავრობა, ხელისუფლება, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში ის დაკავებული უნდა იყოს და ციხეში უნდა იდგნეს, აბსოლუტურად ერთხელაც კი პროკურატურამდე არ მიუყვანია, ერთხელაც არ დაუკითხია და არ უგენებინებია პასუხი იმაზე, რომ მან მოახდინა ძალადობა ქალზე, დაუცველ ქალზე და არა მარტო მან, გარშემო მარტყა მთლიანად მისი გარემოცვა, რომელთაც იქით-აქით ბაბურთავეს და თვითონ ფიზიკურად გამისტორდა და ამავდროულად მოაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა თავისი ბილსიტყვაობით ბინძური პირიდან. დღეს ეს ადამიანი გამოდის და მთელ საქართველოს აყენებს შეურაცხყოფას, აყენებს შეურაცხყოფას მთელ მართლმადიდებლურ სარწმუნოებას, აყენებს შეურაცხყოფას უმრავლესობას და ის გამოდის ვითომდა ადამიანს.
ამიტომ რუსთავი ორის ტელევიზია ზოგადად უნდა აიკრძალოს ქვეყანაში. არ არის ღირსი რომ ის ახდენდეს ადამიანების შეურაცხყოფას. მან პასუხი უნდა აგოს ამაზე. პასუხი უნდა აგოს ჩემს თემაზე. პასუხი უნდა აგოს ერის შეურაცხყოფაზე. და საბოლოოდ. საბოლოოდ. თუ ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება გონზე არ მოეგება უთალი აგებინებს პასუხ ღვთის მგომობელებს მასაც და ჩვენს ხელისუფლებას რომელიც მას პასუხს არ აგებინებს. მეგობრებო, დავამთავრე დღევანდელი აქცია და კიდევ ერთხელ მოუწოდებ რომ დაიხუროს ბილწი რუსთავი ორის. ძნებრი საქართველოს დაუბარ? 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 ორი სიტყვით მე ვიტყვი ჩვენი აქტივობების შესახებ. ჩვენ დღეს მოვედით რუსთავი ორთან, იმიტომ რომ რუსთავი ორი სხვა ტელევიზიების გავსად, რა თქმა უნდა, სხვა ტელევიზიების მას ხარს უბავენ შეურაცხყოფაში, ბოროტების გავრცელებაში, განკურნების პროპაგანდაში, ნარკოტიკების პროპაგანდაში, მასობრივი მიგრაციის ადამიანების მიღებლობაში და ასე შემდეგ. ამ თემებს არ ჩამოთვლიდა რუსთავი ორმა. რუსთავი ორი გამორჩეულია უკვე პირდაპირ უფლის შეურაცხყოფით. ამ პირის განმავლობაში მათ კიდევ ერთხელ გაიმეორეს აი ეს შეურაცხყოფელი სიუჟეტები გაუშვეს თავიანთ გადაცემებში. ეს იყო პირდაპირ მაცხობის ფორმაში ჩაცმული მომღერლის რეპერის გარეპილი სიმღერა. ეს იყო მათი ცნებაზე დამცინავად ეკლის გვირგვინის ნაცვლად დაფარებული მართლმხლართები და ეს შეურაცხყვეს მათ მაცხოვარი რომ და რეპავდნენ აცნებას. ამის შემდეგ გაბუნია, გვარამია და კოესიტაძე უსუპით დაკურცხალს ასხავდნენ და ამით დაცინოდნენ კიდე ქრისტიანულ რიტუალებს. აი ამის გამო მოვედი დღეს რუსთავი ორთან, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა კარგად გვესმის, რომ ამ ყველაფრისი თავარი დამნაშავე არის ბიძინა ივანიშვილი, რომელიც არის პირველი პირი, და რომელიც ამათი არსებობით გვაშინებს და ინარჩუნებს თავის ხელისუფლებას. ხო და რა არის ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება? ეს არის ნარკოტიკების ლეგალიზება, ეს არის ჰომოსექსუალების პარადები, ეს არის ძახილი ეკლესიისთვის და მრევლისთვის, რომ ჩვენ ვართ მარგინალიები და ექსტრემისტები, რადგან ვეწინააღმდეგებით გეი პარადებს. ამიტომ ჩვენ შაბათს 20 აპრილს 2 საათზე ვიკრიბებით კანცელარიასთან და გავაპროტესტებთ მამუკა ბახტაძის და ზოგადად ბიძინა ივანიშვილის გუნდის აი ამ ანტიეროვნულ, ანტიქართულ, ანტიმართლმადებლურ საქმიანობას. ჩვენ გვესმის, რომ მამუკა ბახტაძე არ არის პოლიტიკური ფიგურა, რომელიც გადაწყვეტს, რომელიც რამეს რეალურად წყვეტს. ამიტომ ჩვენ ამ აქციის კანცელარიასთან მისვლის შემდეგ დავიძრებით ბიძინა ივანიშვილის სოლოლაკის ჩუ სასახლისაკენ. აი აქ ვინც გვაკრიტიკებდა ჩვენ და გვეუბნებოდა, რომ ჩვენ თვითონ ვართ ბიძინასგან მართულები, შემოუერთდნენ ჩვენს აქციას, აი ბატონი გიორგი, შემოუერთდნენ ჩვენს აქციას, მოვიდნენ კანცელარიასთან შაბათს 2 საათზე და ბიძინა ივანიშვილს ვაგებინოთ პასუხი იმის წინააღმდეგ, რასაც ის იმაზე, რასაც ის ჩვენს ქვეყანის წინააღმდეგ აკეთებს. ხო, ეს იქნება. აგარ გამეორდება. დაამთავროთ ეს სიგიჟე, რომელიც საქართველოსში ხორციელდება. ლიბერალური დიქტატორის სახით. ეს არის სიგიჟე და მეტი არაფერი სხვა. როდესაც ღვთის გმობა არის გამოყენების თავისუფლება და ჰომოსექსუალიზმზე თქმარო ცოდვა სიძულის ენა. მე ჩემი ლაივი შევალ. ჩვენ
ეროვნული ბრძოლა, რა თქმა უნდა, გვესმის, რომ ერთ დღეში არ დასრულდება. ეს არის პროცესი. ეს არის პროცესი, რომელიც უნდა დასრულდეს გამარჯვებით. მოკლედ, გელოდებით შაბათს 2 საათზე კანცელარიასთან. მოთხოვოთ მამუკა ბახტაძეს აი ამ უმსგავსო სიტყვებზე, სადაც მან შეურაცხყოფა მოგვაყენა და ექსტრემისტ მარგინალები გვეძახა ეკლესიას და ერს, ანუ იმ ხალხს, ვინც უპირისპირდებით საქართველოში გეი პარადებს. და შემდეგ მამუკა ბახტაძის თან გაპროტესტების შემდეგ კანცელარიდან დავიძრებით ბიძინა ივანიშვილის სახლისკენ. გავერთო მინდა რა. მინდა ჩემს ძმასთან ერთად ერთი ორი სიტყვა თქვა. ჩვენ მაინცდამაინც არ მქონდა კონდეს ეს წარმოდგენა, თითქოს გვარამიას ან გაბუნიას აქციელი რაღაცა ხო, განსაკუთრებული ქარიზმა შიგნით უნდას ლიბერალებისთვის. ლიბერალების გასაგონათ ამბობ, იმიტომ რომ იგივეს ესენი ვერაძროს ვერ გაბედავენ მუსულმანების მიმართ, იგივეს ესენი ვერაძროს ვერ გაბედავენ ებრაელების მიმართ. აბა შეეხე ებრაელის თორას ან შეეხე მუსულმანის მუჰამედს, რას გიზამენ ხო? ნახავ, გაბუნია და გვარამია. თქვენ სარგებლობთ ჩვენი კაცმოყვარეობით და იმით, რომ იმას არ მიგიზღვით, რასაც ხვები. და ამით გათავხედებულები მოდიხარ და გვიგინებთ ყველაზე წმინდას, რაც კი გაგვაჩნია. ჩვენ შეიძლება ჩვენი გინება, ჩვენი შეურაცხყოფა და დამცირება მოვითმინო და ამაზე არაფერი არ გითხრათ. მაგრამ ყოველად მიუღებელია ქრისტიანიზმის სარწმუნოების შეგინება. ყოველად მიუღებელი. როგორც ხედავთ უკვე, ხო ხედავთ ხალხო? მაცხოვარს გიგინებენ, დედაღთიშებელს გიგინებენ, ათმცნებას დასცინიან, იშარჟებენ, ამას ყველაფერს გვაჩვევენ და ბევრი ჩვენთაგანი ფაქტიურად, ვინც ამის წინააღმდეგ პროტესტი არ გვაქვს, ხდებით ამ ყველაფრის მიმღებელნი. და არ შეიძლება ამაზე დადუნდე ადამიანი, იმიტომ რომ აგერ ბევრჯერ ითქვა პაისი ათონელი სიტყვები და ბევრი წმინდანის, რომ ყველა ჩვენ მოვკვდებით და წავდებით ქრისტიანში და რა უნდა უთხრათ უპალს, როდესაც ამის მაყურებლები ვიყავით. გაიხარე ლევან, გაიხარე. ნელ-ნელა გავალ ხო ლაივი? ლაივიდან გავალ მე. პოლიციას უკვე ტოვებს, პოლიციას ტოვებს და მოემზადებიან ალბათ შაბათის აქციისთვის, რომელსაც ჩვენც ვემზადებით. შაბათის აქცია გამართება შეგახსენებთ კანცელარიასთან და იქიდან დავიძრებით ბიძინა ივანიშვილის სახლისკენ 20 აპრილს 2 საათზე. რათა დასრულდეს ის იქნება გამართილებელი აქცია და მოუწოდოთ მას, რატომ მტრობს ჩვენ ქვეყანას ამაზე, უბრალოდ კითხები გამოგვიყვება. გადავიღებ და